Águida. Aí, Vitinho, troa, troa, sutia! Čorneci. Kao ide, bičo, dro, dao, ja ča to dobiju, ti! Kogde? Vidi jaklos, vidi dađe kupi. Deske i bučavi! Staj ga, bičo, da da avta, ali, dao. Kogde, sad ja nima. Kao je tvoj, daj, kao je tvoj! Samo ige, samo ige! Давай, ти начал, иди, иди, да, и к неба шансы. Ну, Thank you.
Ne diyeyim ya? İlk abi, ilk abi. Çok uğraş. Ya şu. Ya abi Sebahat. Ne yani şenlik, ne yani şenlik, ne yani şenlik. Dağ tezat, ay. Hayır, evet. Güle situasyon. Nasıl geldin? Хорошо. Нам еще в орфте взяли. А, да. И все, закрыли. Чем такое ведь? Когда мы увидели, да? Я... Ну,
ნომერი ხო იგივეა? კი. აი ჯემი. აი ჯემი.
Ah, sì!
Eto, Heli Dojića, Zuerke, da otko je, eto. Ibra Gabo, orti! Eti, ori! Kargija, pa je pasi mijeci teže, dat skrana rebula, tučka.
ორთავ ძოლებში შედი, მოხედა როგორ არის ეს. სამაკაცმა ჩაჩება. არა გოძო. იდი დაგაზე, რე. მიცა. უკა, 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 უკა დროზე. არა იცე, ვარგინა რატო თო? დაო ბურშა. დააგოლე, ბიჭო, 1-2 პასი. დაო წეო ბიდი. ეს კი მომიგახა. ჩემიტო! ჩემი ძლია! ბიჭო რატო დაარქიო? რატო ორდა? დაარქი რა მეტრო? ახოში რა გამოსია? ლობო, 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 დავაი, დავაი! იმერა ვინარი მაგასთან ბიჭო? ჩემი გოდი! და ბიჭო სადა და აკეთა ისე მაინც ის ბიჭო მოკევი, მოკევი! ჩეკიცი. ნასხი, აკიკა. ზამენა. უკაკაცია ძეო!
გარმოკევი. Ლოჟა, ლოჟა, მიიწიე, კიდე ბევრი არის ამას, ლოჟა. უყურე შეირბინა. მიდი რა წამოიგე და დაუკი. იარე, მიდი. საფანი რა მიდი, შეჭიტე. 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 ალა უჯა, კარგი ხარ. ლოჟა, ლოჟა, შეგიძლია, დავაი უკან მიდი. Bicho, rato ese, uca, rato uche. Yo, yo, dat grandite. Ჩემი ნაჩუნა ეგლა გააგორებ ცოტა. არა უკან ბიჭო.
როჯა გაიხსენი კარგად რა. შუაში ვინ არის? შუაში. ვერა იქნება, ვაჭე იქნება. ცენტრალურში მიიქნება. ნევა ფიტაი. ცეო, ცეო, რა მომენტია, უნდა იმას აკონტრაქტე თქვა, კარგა წავა. შუაში დაკაშა. აუჩი მეტროზე. გაიქეცი, ლოჯა, გაიქეცი, ხო ასლიანო. აბა აუნა გასმა, თავზე ხო არ გაიჭერე. ამა სუყურე გიბრა ქრისტეს პოლიციე დაუბარე სიმონდესეთა ძო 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 ჩამოდი დროჯა кай кай ცოტა აჩქარე მეტი დავაი ლობჟა ზონები გა სუ რა სუ წინ რა ძალიან გიჭერი და გააფიქრე რა ოკეი და ვიცი გაჭა მასარი Thank you.